თქვენ ხართ მიკერძოებული ჟურნალისტი, ტენდენციური ჟურნალისტი და თქვენ ყოველდღე ობიექტურად არაშუქებთ ანსურებს და გეტყვით რატომ? იმიტომ რომ როდესაც დედას გვაგინებდნენ, აი ვისაგინებდნენ? რუსთაველის გამზირზე მყოფი ადიქციონერი ადამიანების ძალიან დიდი ნაწილი დედას იგინებოდნენ და თქვენი კოლეგა ჟურნალისტი ძიმეკაცი გამოვიდა და დედა აგინა ფაქტიურად საზოგადოების იმ ნაწილს, რომელსაც ბნელებად მიიჩნევს და ამის მერე სტრიპტიზი იცეკვეს 9 აპრილის მემორიალზე ზემოთ თქვენ რომ ყოფილიყავით რომელიმე 9 აპრილს გარდაცვლილი ადამიანის დედმამიშვილი ან ოჯახის წევრი, იქ არ მოხვიდოდით ეგრეთ წოდებულ კონტრაქციაზე? ამაზე მეტი პროვოკაცია რა უნდა მომხდარიყო? მოდი ეს კი 9 აპრილის გმირების სახელის შეფღალვა თქვენთვის შეიძლება ბატონო ლევანი არაფერს არ წარმოადგენს, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანისთვის ეს არის საკრალური მნიშვნელობის საკითხი. ჩემთვის არაფერს არ წარმოადგენს და როგორც ჩანს არ წარმოადგენს. მე არ ვიცი, მე ეწვილება არ ვაფენაზე ახლებაზე ამაზე გეკამათრია დავამდებარება თქვენს როგორც ვიცი თავრობის კანცელარიასთან მიდი. სრულიად ტენდენციურ და მიკერძოებულ